მოგესალმებით მეგობრებო, ბოსნიაში ვარ, ქალაქ სარაევოში. დღევანდელ ეპიზოდი არის გიორგი გულიაშვილზე. გიო ნაკრებში გამოიძახეს. ახლა არის ბოსნიის ჩემპიონატის ბომბარდირი. ძალიან მაგარ ფორმაშია და დარწმუნებული ვარ, საინტერესო ეპიზოდი გამოვა. დიდი მადლობა ლიდერ სპორტს ხარდაჭერისთვის, რომ არა ისინი აქ ვერ ჩამოვიდოდი. თუ მოგეწონებათ ეს ეპიზოდი, კვირდებით ესეთი ვიდეოების გადაღებას გავაგრძელებ. თხოვნა იქნება თუ რაღაც 5 წამის ამბავი აქ გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ეს ვიდეო და დაწერეთ კომენტარები. ამ აქტივობით დაეხმარეთ ახს, რომ განვითარდეს. ხო და დღეს კიდევ ვიდეოში გვექნება მაისურის გათამაშება. დავიწყეთ. ამოვედი სარაევოში, ახლა უნდა მოვაწო, წავიდე გიო ნახო, რომ ვიდეოს პირველი მონაკვეთი ჩავწერო. აა, მოდის, მოდის. დავახა გიო. ჯიგროთ. ახლა მითხარი, როგორ შეგუე ბოსნიას? აკ ქვეყანას თვითონ უკვე რა 2 წელი ხდება რაც აქ ვარ და რაღაცა უფრო კომფორტულად გზნობ ძალიან თავს თავიდან ჩამოსვლის თანავე მომიწია ორ ქალაქში ცხოვრება უკვე ამ 2 წლის განმავლობაში და ხე სარაევოში თავიდან პირველად აქ ჩამოვედი და ხე ისე დაბრუნდი სეზონის დასაწყისში ძალიან საყვარელი ქალაქია პატარა რაღაცა ისტორიული ადგილებია გუნდი ძალიან უყვართ ქალაქში იგრძნობა, ძალიან ყველგან შეგეძლია იგნახო და ძალიან კომფორტულად გრო ფეხა მითუმეტეს თავს. როცა გადმოხვედი, რა გაგიძნე? ენის ბარიერის გარდა. ხო, მან ახალგაზრდა ვიყავი მაშინ, როცა ჩამოვედი 21 წლის და ძალიან რთულია რომ დატოვო შენი ქვეყანა, სადაც თამაშობდი აქამდე და წახვიდეს უცხოეთში სათამაშოდ. რთულია ყველასთვის, რა თქმა უნდა. ენის ბარიერი ცალკე იყო, მაგრამ ერთი ეგ არის, რომ ძალიან დიდი პრობლემა ენის ბარიერი არ მქონია, იმიტომ რომ ინგლისურად ყველასთან შემეძლო კომუნიკაცია და მომყარებინა ფეხბურთელებთან, მწვრთელებთან ყველასთან შემეძლო და ეხაც უკვე აქაური ენა ცოტა ასე თუ ისე ვისწავლე და შემიძლია რაღაც ელემენტარული დიალოგები ნებისმიერ ადამიანთან რაღაცა მქონდეს და არ გამიჭirdეს ეგ და სხვა ისეთი პრობლემები მაშინ უფრო თამაშის კუთხით ქონდა დასაწყისში სარაევოში როცა მოვედი თამაშის კუთხით ქონდა ცოტა პრობლემები ზოგჯერ მიწევდა თამაში ზოგჯერ არ მიწევდა და ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა მაინც ეგ იყო ჩემთვის საერთოდ თავისუფალ დროს როგორ ატარებ თავისუფალი დრო ვარჯიში, თამაში, დასაწყებად თავისუფალ დროს როგორ ატარებ? ხო, თავისუფალი დრო აქ კარგია რომ მარტო არ ვარ, იყო პერიოდი რომ მარტო მიწევდა ცხოვრება, მაშინ ცოტა რთული იყო მითუმეტეს დასაწყისში და ეხა უკვე ჩემ შეყვარებულთან ერთად ვარ და თავისუფალ დროს ვციგლობ რომ მასთან ერთად სადმე გავიდეთ, გავისეირნოთ ქალაქში, რავი, საჭმელად, სადმე ან გუნდელებთან ერთად, როცა დასვენება გვაქვს და მაგის შესაძლებლობა ძალიან იშვიათად გვეძლევა მაგის დრო, მაგრამ ყოველთვის ვცდილობ, რომ რაღაც ცოტახანი ფეხბურთს მოუწყდე და ჩემ თავზეც რაღაცა განტურთვა გავაკეთო ესე თქო. როცა გადმოხვედი, ძალიან მალევე მოგიწია გუნდი შეცვლა, არენდით სხვა გუნდში გადახვედი. რა იყო მიზეზი? ადაპტაციის პერიოდი იყო თუ კიდევ რამე იყო დამატებით? ხო, ადაპტაცია ხოდო რთულად მომიწია მაგ ადაპტაციის გავლა ისე ვთქვათ თავიდან აქ და ერთ-ერთი მიზეზი, თავარი მიზეზი რაც იყო, სათამაშო დროის არ ქონა იყო ერთ-ერთი მიზეზი, ერთ-ერთი თავარი მიზეზი, რის გამოც გადავწყვიტე, რომ სხვა გუნდში წავსულიყავი. იმიტომ რომ აქ ისეთი სიტუაცია მქონდა, სათამაშო დრო დიდად ბევრი არ მეძლეოდა და მაგიტომ ვიფიქრე, რომ შემეცვალა გუნდი, ესე ვთქვა და რა ვიცი, ცოტა ფაქტია, რომ სწორი გადაწყვეტილება აღმოჩნდა ამ ეტაპისთვის. ძალიან კარგი სეზონი ჩავატარე.
ველეჟ მასტარში კოლეგებს გავიტანე, ერთ-ერთი საუკეთესო ვიყავი გუნდში და მაგის შემდეგ დავბრუნდი ისო სარაევოში. 21 წლის იყავი. რთული პერიოდი იყო ეგ შეთვის. გუნდს ყავდა სპორტული კუთხით ადამიანი, ფსიქოლოგი, სპორტული ფსიქოლოგი იყო, რომელიც თვითონ გუნდს ეხმარებოდა ყველა ფეხბურთელს, თუ რამე საჭიროება იყო მაგის. და მაგდროს კი მაგ რთულ პერიოდში რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი ადამიანი, ვისთანაც შეგიძლია პრობლემებზე და ყველაფერზე რაც გაწუხებს ესე ვთქვათ ილაპარაკო და ძალიან სასიამოვნო იყო მაგდროს, ბევრ რამეში მომეხმარა, ბევრ რამე ვისწავლე, რაც არ ვიცოდი გავიგე და ძალიან კარგად ვიხსენებ მაგ პერიოდს. თამაშ წინ რიტუალი გაქვს? აა, განსაკუთრებული რიტუალი თქო, არ მოხდა. ყველა განსხვავებულად ემზადება თამაშის წინ, თამაშის დღეს უფრო მეტად და არაფერი. მე ყოველთვის ლოცვას ვიძახი ხოლმე თამაშის წინ გასახდელში და სხვა ისეთი განსაკუთრებული არა, უბრალოდ ყოველთვის შევხედავ ხოლმე რა ფოკუსირება გავაკეთო. არ მიყვარს ხოლმე ბევრი ლაპარაკი თამაშის დღეს, ვერიდები აი სოციალურ ქსელსაც ძალიან ისე ვიყენებ ხოლმე მაგ დროს და სხვა განსაკუთრებული ისეთი არაფერი. თამაშის წინა დღეს როგორ ხდება ამ გუნდში? სასტუმროში კვებები თუ თამაშის დღეს უკვე მოდიხარ პირდაპირ აქ? ხო, ეგ ისეთი რაღაცა წვნელის გადასაწყვეტია. ეგ ზოგს ისე უყურს თამაშის წინა დღეს შესვლა სასტუმროში. ხე, მაგალითად აქ ვაკეთებთ ჩვენ თამაშის დღეს გობს ხოლმე დილით, ან აქტივაცია, ან სტანდარტულებს ვამუშავებთ ხოლმე თამაშისთვის და შემდეგ შევდივართ ხოლმე სასტუმროში და ეგ როცა სახლში ვთამაშობთ და ცოტა გვიან არის ხოლმე თამაში, ისედაც ეხლა მაგალითად ხვალ 4-ზე გვაქვს და იგივე რეჟიმი გვაქვს ხვალაც ვიკრიბებით სასტუმროში და მეორე უკვე მომზადებს ჩოლობია თამაშისთვის. სათეს ბოსნიის ჩემპიონატი როგორი არის? ძალოსნურია თუ უფრო ტექნიკური? უფრო ჩემი აზრით ძალოსნური ფეხბურთი მიდის. ტექნიკური ფეხბურთელებიც რა თქმა უნდა ყავდა, გამორჩეულებიც არიან ერთ-ერთი, მაგრამ ჩემი აზრით ჩვენ ჩემპიონატთან პარალელურად გავავლოთ, უფრო ძალისმიერი თამაში მიდის ამ ჩემპიონატში. ეს გუნდი თამაშობს ორი თავდამსხმელით. შენთვის რომელია უფრო კომფორტული, როცა ორი თავდამსხმელი არის წინ თუ მარტო როცა ხარ? ხო, ეხა ამ ტაქტიკაში ესე ვთქვათ, რასაც ეხლა ვთამაშობ, ძალიან კარგად ჩავჯექი, ვიპოვე ჩემი თავი, რასაც ითხოვს მწვრთნელი, იმას უსრულებ და სტატისტიკაც მეტყოლებს მაგაზე, ძალიან კარგად გძნობ თავს ამ ტაქტიკაში და ხო, ჩემთვის ცოტა რთულია, იმიტომ რომ აქ მყავს ისეთი თავდასხმელი, ვისაც შეუძლია უფრო აი ეს ბურთის შენარჩუნება, უკან პასები და მე ვარ ისეთი ფეხბურთელი, რომელსაც უყვარს ზუგს უკან გახსნები, გაქცევები და მაგას კარგად ვაბალანსებთ ახლა ამ შემთხვევაში. როცა გადმოხვედი სარაევოში, პირველი რაზე თქვი, რომ აი ვაუ, ეს ესე უნდა იყოს ვარჯიშთან დაკავშირებით? იყო რამე გაგაოცა? ვარჯიშთან ძალიან განსაკუთრებულად გაოცდი თქო არა, იმიტომ რომ ძალიან ისეთი განსხვავებაც არ არის, მაგრამ ალბათ უფრო ინტენსიობა არის თვითონ თამაშებში და ვარჯიშებში უფრო იმაზე მეტი, რაც ალბათ ჩვენს ქვეყანაშია, ჩვენ ჩემპიონატში. იმას არ ვიძახი რომ იქ არ იყოს, უბრალოდ აქ რაღაცა უფრო განსაკუთრებულად არის ყურადღება გამახვილებული მაგაზე. თორე ძალიან ბევრი შემთხვევებია, როდესაც ჩვენ ჩემპიონატში გინდათ სირბილის 5 კილომეტრაჟი და ვიღოთ ამის დავრბოთის, ის არ ჩამოუვარდებით არაფერში რა. მეგობრებო, ახლა მივდივარ სტადიონზე, დღეს გიო ძალიან მშოვან მატჩი აქვს, 3 ქულა ჭირდებათ აუცილებლად და ნახოთ აბა როგორი ატმოსფერო იქნება სტადიონზე. აკრედიტაცია ვიღე და მსახურ მოჩისტვის.
დავიწყეთ, დავიწყეთ! Ботос да голია, 1-0 იგებს არაევო. გოგო, ნუ ფაქტია, არა, გულშემატკივრობა ძალიან აგრესიია. ეგა, ნახე. ოი მე და ბობა! ура, кай голი შეაგდო. შენო სამი ქულა ძალიან ძალიან ხახში თანამათან ყოველთვის რთულია რა სამი ქულის აღება სულ ესეთი რაღაცა ქვემოდან თამაშობდნენ და გოლის გატანა ძალიან რთულია და მეგობრებო მატჩი მორჩა 2-0 გიოს გუნდმა მოიგო მიხარია რომ ბოსნიის ჩემპიონატიც უნახე ამისთვის დიდი მადლობა ლიდერ სპორტს ხარდაჭერისთვის ხო უნდა იქნება ვისაც არ გაქვს თავს გამოწერო გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ეს ვიდეო კაი ახ მითხარი ნაკრებში გამოგიწახეს. შენი ემოციები მაინტერესებს, ამას ყველას ვეკითხები რა და პირველი ვის დაურეკე. აა ხო, ეგ ემოცია ხა რთულია მართლა, რაღაცა სიტყვებით აღწერო რა, გძნობს ფეხბურთელი, ზოგადად ადამიანი რა სიგზნობს ეგეთი რაღაცა მოვლენის შემდეგ. ძალიან რაღაცა დაბნეული ვიყავ, იმიტომ რომ როცა გავიგე რაღაცას რო ელოდები მთელი ცხოვრება და ისე მოლოდინი იმ სტატისტიკიდან გამომდინარე და იმ თამაშიდან რაც მქონდა ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ ყოფილიყავი მე იმ გუნდის ნაწილი და რატომაც არა ანუ მიდოდა ძალიან დიდი სურვილი მქონდა რა და მოლოდინები მქონდა კი რატომაც არა და როცა ხიზანამ დამირეკა მაშინ ხიზანამ მითხრა რომ ჩვენთან ერთად იქნებიო და ძალიან ძალიან დილა იყო, დილით ახალი გაგვეძებული ვიყავი და ეგეთ ამბით რომ დაიწყება შენი დილა და დღე, ხო ძალიან მაგარი იყო და აქ ხე შეყვარებ აქ ვიყავი და შეყვარებთან ერთად ცხოვრობ და პირველი ჩემ შეყვარებულს უთხარი სალის რომ მეთქი ნაკრებში გამომიძახეს თქო და მე ოჯახის წევრებს რა თქმა უნდა და ყველას ვარჯიშზე რომ მიხვედი, აი ვისაც არიცნობდი ვინ გაგაოცა? აა ვარჯიშზე ვინ გამაოცა?
მე ახლა ბერთან მქონია ერთად ნათამაშები გვაქვს, ბევრი ახალგაზრდა ისეთ ფეხბურთელია, რომელიც ასაკობრივებში უმიწიეთლა გუნდელები ყოფილვართ და ხა ყარა ზუკაზე მყვე ვიცოდი და ის ჩაკვე და ალბათ კიტე იყო, აი რო ჩაკვესთან კიტესთან ესე ნათამაშები არ მქონია ერთ გუნდში და ძალიან რაღაცა ისე ვიყავი ვარჯიშზე, რომ ძალიან მაღალი დონის ფეხბურთელები არიან ორივე და ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი გუნდისთვის. შეგიძლია მაგ ატმოსფეროზე მითხრა რამე? ხო, ატმოსფეროზე ყველა მაგას ლაპარაკობს და ფეხბურთელებიც მაგას ეძახიან, რომ რაღაცა ის ერთიანი გუნდია, რაღაცა ერთი მიზანი აქვს ყველას და იმისკენ ყველაფერს აკეთებენ, რომ ის მიზნამდე მივიდნენ და ეგ გარიდანაც იგრძნობა და წარმოიდგინეთ ჩიგნით ხა პირველად ვიყავი ხო და ჩემი თვალით მომიწია რომ ენახა რა ხდებოდა და მართლა ყველა ეს ახალგაზრდა ფეხბურთელები, გამოჩენილი ფეხბურთელები ვინც არიან, რაღაცა ძალიან კაი სინთეზი იქნება ერთიანობის და ჩემი აზრით ყველას დიდი ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი აი ეს წერტილი რაც არის ჩვენი გუნდის ეგა და ერთიანობა და ძალიან შეკრულობა ეხა. იცი ამით ხარ ნაკრებში როცა იყავი, როდის მიხვდი რომ აი ოცნება მიხდა. ეს მომენტი იგრძენ იქნებოდა ეგ ერთი მომენტი რომ იგრძენი რომ აი ოცნება ავიღოთ. ხო თავიდან რთულია ეგეთ რაღაცის დაჯერება და მეც რაღაცა არ ჯერო და ვერ აღვიფოვდი. რაღაცა ლაპარაკი აი ემოციებსაც ვერ გამოხატავდი ისეთი შეგრძნებები მქონდა რომ ანუ მე უმნებოდნენ რომ ან არ გიხარია რაღაცა რაღაცა ცოტა დაგრუზული ვიცავით ვიყავი და არადა პირიქით რა შინაგანად ემოციურად ძალიან ისეთი ფონი მქონდა რა და მაგას მივხვდი უკვე იქ პროცესში რომ მივედი ფეხბურთელებთან, მსვენლებთან, რავი გავიარე ის ფორმა ჩავიცვი ალბათ და ვარჯიშზე რომ გადიხარ მე და ხვდები სო პირველი ვარჯიში გაქვს, გუნდის წევრი ხარ, ნაწილი ხარ და მაშინ უფრო დავიჯერე მე. ეხა ხარ ბოსნიის ჩემპიონატის ბომბარდირი. რა შეცვალე? Ну რაღაცა იქნებოდა, რომ რაღაცები შეცვალე, რაღაცას უფრო მეტი ყურადღება მიაქცია, იმიტომ რომ ამ შედეგს ისე ვერ დადებ რა, თუ რაღაცას ყურადღება არ მიაქცია. რა შეცვალე შენ? სიმართლე გითხრა, აი მიზნად დასახული არც მქონდა სეზონის წინ, რომ აი ხა ბომბარდირი უნდა. არა, ხო ნუ ეტაპობრივად მოდის ხო რაღაც? კი, ეტაპობრივად მოდის, სტარტი მქონდა ძალიან კარგი, ჩემპიონატის სტარტი გამომივიდა ძალიან კარგი და ალბათ მაგენებს განაპირობა და შეცვლი დიდი რაღაცა ის განსაკუთრებული არაფერი შემიცვლია, უბრალოდ ალბათ ჩემ თავში ვიპოვე უფრო ის რაღაცა ძალა, უფრო თავდაჯერებული გავხდი და ალბათ მაგან განაპირობა ის შედეგი რაც ახლა მოქვს. როცა გადმოხედი რა კომპონენტში მოუმატე და როგორ გწופ ახლა რა კომპონენტში გაკიდე მოსამატებელი? ალბათ უფრო დავიწყე ფიზიკურ ასპექტში მომატება, იმიტომ რომ ფიზიკურად კიდე ვთვლი რომ მაქვს მოსამატებელი და მაგაზე ვმუშაობ. ყოველდღიურად ესე პატარ-პატარა რაღაცა კომპონენტები არის ისეთი, რასაც ყოველდღიურად ვარჯიშობ. და ვცდილობ რომ გამომჯობესო ის თავი თამაში იქნება, ფინიშინგი იქნება, შესრულება, დამთავრება და ეგ განსაკუთრებული ეს ტექნიკური ნაწილიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველდღიურად ვცდილობ ვარჯიშებზე რომ ყველაფერი გამომჯობესო. მოდი აი რომ შევატაროთ. უბრალოდ მაინტერესებს ხა ვინც გვიყურებს, ყველას გული შევტივა ჩვენ ეროვნულ ლიგაზე. რა განსხვავება ანუ ამ ჩემპიონატს და ეროვნულ ლიგის შორის? ძალიან დიდი განსხვავებაა თქო, მაგის თქმა რა შემიძლია რომ არ არის ეგრე. ძალიან დიდი განსხვავებას რა მე პირადად ვერ ვხედავ რომ ან ჩვენზე უკეთესად შეუძლიათ ფეხბურთის თამაში, ჩვენზე ნიჭიერი ფეხბურთელები ყავს. არა, პირიქით შეიძლება მაგ ნიჭიერების თვალსაზრისით ჩვენ უფრო უკეთესები ვართ, იმიტომ რომ ყოველთვის ყავს ისეთი გამორჩეული ფეხბურთელები, რომლებიც მაღალ დონეზე თამაშობენ და არ ვიცი სიმართლე გითხრა რატომ არის ეგრე, მაგრამ ამათ ეს ჩემპიონატიც ბოსნიის არ არის რაღაცა განსაკუთრებული, მაგრამ ფაქტია რომ უკვე ზედ მეორე წელია ბოსნიური კლუბი მინიმუმ კონფერენციის გუნდში შედის და ну მაინც მეტყოლებს ეგ ბეორამეზე. არ ვიცი სიმართლე გითხრა რატომ ხდება ეგრე, რთულია მაგაზე ლაპარაკი. ევროპის ჩემპიონატზე მინდა გითხრა 20 წლამდელებზე, როგორც ფეხბურთელი შერა მოგცა მაგ ევროპის ჩემპიონატმა? ხო, პირველში არის გამოცდილება, ისეთი გამოცდილება მივიღე პირადად მე და ეხლა ყველა ფეხბურთელმა ვინც ვიყავით იქ არა აქვს მნიშვნელობა.
ვის უფრო მეტი მოუწია თამაში და ვინ ნაკლები თამაშა. მან არის ის თვითონ იმ პერიოდს რაც ერთად გავიარეთ, ყველასთვის ძალიან დიდი გამოცდილება ხა ეგეთი დონის ტურნირზე არ ქონდა ნათამაშები და პირველ რიგში პასუხისგებლობა იყო. იმიტომ რომ შენის ქვეყნის სახელს იცავ ესე ვთქვა და ის ადამიანი ხარ, ვინც ჰიმსუსმენ და მე უნდა წარმოადგინო ხო შენი ქვეყანა და ძალიან დიდი პასუხისგებლობა ყოველთვის მე ეგრე აღვქომ ეგეთი დონის თამაშებს. განწყობა ეგეთი მაქვს ხოლმე ყოველთვის და გამოცდილება რასაც იღებ ესეთი დონის ფეხბურთელებთან თამაში სამწუხაროდ არ გვაქვს ჩვენი რეალობიდან გამომდინარე ფუფუნება რომ ყოველ კვირას ასეთი დონის ფეხბურთელებთან შევძლოთ თამაში და მართლა ის ემოციები ჩემთვის დაუვიწყარია და არაზოსად გამოვიწყდება. მე გულშემატკივრებმაც გაგაოც ეს ხო? გულშემატკივრები ცალკე მინდოდა რომ მეთქო მაგაზე და გულშემატკივრები აი ისეთი რაც რეკორდზე ხსნიდით ხო? რომ იწერებოდა აი ხა მე რაღაცა პოსტები მხვდებოდა რომ რეკორდი მოხსნათ, მივიდეთ რაღაც და მართლა ხა რამდენი 50 რამდენი 6000 იყო თუ რაღაც. აღარ 41 იყო და მე 41 მოიხსნა ხო დაახლოები და ძალიან ანუ შენ ქვეყანაში თამაში, შენ გულშემატკივართან მაღაზე აი ცოტათ უკვე кайფი, აი რავი ძალიან ცოტა რაღაცაა რომ გამოსცადო რა. ამ ბოლო პერიოდში აქტიურად იწერება შენზე რომ სერიალთან არის შენ მიმართ სერიოზული დაინტერესება. ჭორია თუ სიმართლე? აი პირდაპირ გეკითხები ხო? რაღაცას აღარ ვიცი. ხო, რთულია მაგაზე ლაპარაკი მართლა, იმიტომ რომ რეალურად მართლა ინფორმაცია, დიდი ინფორმაცია არც მე მაქვს. ის პოსტი როგორც ყველა ადამიანმა მეც ნახე. და ალბათ პირველ რიგში სასიამოვნოა ეგეთი გუნდის ინტერესს როცა იგებ შენ თავზე და რაღაცა პირიქით მე ყოველთვის ეგეთ რაღაცებს. ანუ ბოლონიაზე საუბარი ხო? ხო, ამ შემთხვევაში ბოლონიაზე დაიწერა და მაგიტომ გამომახვილებ მაგაზე ყურადღებას და ჯერჯერობით რთულია რამის თქმა, ვერც დავადასტურებ, ვერც უარყოფ, არ ვიცი რა ხდება იმ და ნახოთ. მე ამ ეტაპზე პირველ რიგში ჩემ თავზე ვარ კონცენტრირებული, ვცდილობ რომ ყველა თამაშზე მაქსიმუმი რაც შემეძლება ის წამოვიღო, გოლი იქნება, საგოლეკმედება იქნება, არ აქვს მნიშვნელობა და კარგად ვითამაშო და დანარჩენი უკვე ეგ ისეთი თემებია რაც პირადად ესე მე ვერ წვეთ. თუ ინტერესი აქვს ალბათ იმედია მივა იმ ეტაპამდე რომ რაღაცა გადაწყდება და რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა ეგეთი რამის მოსმენა შენს მიმართ. მეგობრებო, როგორ დაკვირდით, მაისურის გათამაშება გვექნება დღეს. მიშტა. იერა. რომელია თქვენი ფერი? ფავარი ეს არის ჩვენ. მეგობრო, ძალიან მარტივია მაისურის მოგება, უნდა გქონდეთ არხი გამოწერილი და ლაიქებული ეს ვიდეო და უნდა დაწერეთ კომენტარი და რენდომ ავარჩევთ გამარჯვებულს. აღწერაში, ხო, აღწერაში დავტოვებ დეტალებს ყველაფერს. მეგობრებო, მორჩი გადაღებას, მიხარია რომ მომეცა საშუალება ჩამოსულიყავი გულიაშვილთან და გადამეღო ეს ეპიზოდი. ამისთვის დიდი მადლობა ლიდერ სპორტს ხარდაჭერისთვის. თქვა უნდა იქნება, ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ეს ვიდეო და დაწერეთ კომენტარები. მიდით, იაქტევოთ რომ გავაგზავნოთ ესეთი ეპიზოდების გადაღება. დროებით.